2015, we have a great your effort to develop the JTEC and to build about the partnership and to build good friends. All the projects will take, and I'm sure with your support, of course. Really, to bring everybody on the message. So that's my offer. Team again. Thanks a lot. Thank you very much. JFTC is a success. And then General Brun during the war time. So, in about the operation going on here with the VBS treaties. We can see any time that we can have the. That's again. JFTC-ის მეთაური სულ რამოდენიმე კვირია რაც დაინიშნა ამ თანამდებობაზე, მიუხედავად მისი გადატვირთული გრაფიკისა, მან გამონახა, რომ პრიორიტეტულ ნაწილში ენახა თავისი პარტნიორი ქვედანაყოფი და მოინახულა JTEC-ი. JTEC-თან ერთად მან ასევე მოინახულა თავდაცვის ძალები და შეხვდა სხვადასხვა ხელმძღვანელ პირებს. საშუალება მოგვეცა ვიზიტის ფარგლებში გვეჩვენებინა მიმდინარე ძალიან მნიშვნელოვანი სწავლება საქართველოში, რომელიც არის უწყებათა შორის სწავლება დიდგორი 2021, სადაც ჩვენ JTEC-ი ჩართულები ვართ ძირითად ნაწილში, როგორც დაგეგმის ფაზიდან, აგრევე აღსრულების ნაწილში. ჩვენი შესაძლებლობებით ვიყენებთ სხვადასხვა სიმულაციურ საშუალებებს, რაც ასევე ბატონმა გენერალმა შეაფასა ძალიან კარგად. ბატონ გენერალს საშუალება მიეცა დაეთვალიერებინა JTEC-ის სხვა ქვედანაყოფებიც, როგორიც არის საბრძოლო მომზადების ცენტრი, სადაც მას ასევე გავაცანით არა მარტო საბრძოლო მომზადების ცენტრის შესაძლებლობები, ასევე შესაძლებელი გახდა დიდგორის სწავლებაზე დაკავშირებული რეალური სწავლება, რომელიც წელს პირველად ჩაერთო დიდგორზე და მას საშუალება ჰქონდა ენახა, როგორ ვიყენებთ, როგორც მოწინააღმდეგე ძალას, ასევე ლურჯ ქვედანაყოფებს, ეგრეთ წოდებულ საკუთარ ქვედანაყოფებს ამ სწავლებისათვის, რომელიც მიბმულია და დაკავშირებული არის დიდგორის სწავლებასთან. For me as a NATO general, it's very important to strengthen interoperability for NATO with Georgia. And therefore, I started my visit here to come and see how Georgia is doing and Georgia is doing together with NATO. And it was really a very impressive visit. I saw a lot of actions, a lot of dedication to strengthen interoperability. And so my visit was very fruitful, and I saw a partnership, and I want to deepen this partnership, bring it to life. And so my experience was very good, and I really enjoyed the hospitality of the Georgian generals and officers.